Europoli recomandării este metodele puncte romele să facă cum trebuie să arceva să xebe martor magundma și xadram mesam sector tanga martor recomandării este xadet să facă cum trebuie să nominere bis procese operate soba gama ochi de bol candidat sunda mie nici asta procese unde ari martos gam cerualet asta dat soli unde ai osebet de ani instituții ori gama ochi de bloba. Arsebul da practica da is practica ei cu zalea mișoane rodisat samo ca cu sazugadoevam magali chiar ჩართულობით lobit, arat gina candidate bi, amas conda zalem pozitiv șepase bebi, mi-o hai timi sa roșez leba candidate bi smimart, igos hoas homosa zrobe bi, da picroptro, es practica, intormenti punctis gatuali sine bit, consensus is mihcevis, ce sa zle lobit anga om dinare, i kneboda zalem argi. Nu, ce în mogis mines, da, avem stres, albat gavi gheț, pasuh, sam ce înțeleg, da, vetem la cașiert. Arabi sunt visari, sunt horon, s-a zbat o organizație, este martveli parte, este musa zrebe, deci s-a chit, când am reușit, ca să poată pe etmanul scan. Magram, microptrom, sahal, hotam, sunt când am reușit, este cum e virat, sunt armuat, din cartul meu este ba, mă gândesc mă pe Eurocaușiris recomandații de 600 de cake, ma da, se vede, s-a scos după organizație, bis mie, am avut bine documente, forme din abicii, Eurocaușiris, chest, ore, s-a făcut am suez proces, am dat ca așa ce, proces, am dat ca și de bit, ca colțul la taris, tam hotrili, tam hetuași cu țările române, ihos au celulat, s-a parlamentat, debate pisas, candidate șerceului, vreau să o pasată opoziție. An arua perioadei catalizării băs raime port. Dres ta arahval, dres saramunde, ce înseamnă armonat gens. Concretul gegmas, tu ești în așa zgâr de bătaie, de concretul gegmas, romelis, bușin de vedat, revandul, șefodra vidan, gamul din areos. Anu, bușin, șefodra conda, ce înseamnă politicul subiectiv, tan, sa parlamentul partiei tan, ta am uri șefodris, ce geamă va ecrima, ce înseamnă gata, practicul. Ta, ce este vitrom, ce ni ასე ვთქვათ, აზრები, ჩვენი პოზიცია ამ გადაწყვეტილებაში იყოს ნაკლებად და მთლიანად, ასე ვთქვათ, მივანდობთ გადაწყვეტილებას იმ გეგმას, რომელიც ჩვენი მხრიდან იქნება დასახელებული, მათ, ანუ პოლიტიკურ სუბიექტებს და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ რაიმე შეუთავსებლობა მათ მიერ დაყენებულ საკითხებთან ჩვენ არ გვაქვს. Ეხა პატარ-პატარა ტექნიკური საკითხები შეიძლება იყოს, რაზეც შემდეგაც უკვე პრაქტიკაში გავრცელდება მსჯელობა, მაგრამ თამამად ვამბობ ძალიან თავისუფლად, იმიტომ რომ მათი მხრიდან, NGO სექტორის მხრიდან დღეს არც ერთი საკითხი უნდა ისე დაყენებული, რაზეც შეიძლება ჩვენ წინააღმდეგობა ქონდეს. Წესი რაც აქამდე იყო და პრაქტიკა, როცა არასამთავრობო ორგანიზაციები ასახელებდნენ ადამიანის უფლებების კუთხით გამოცდილ ადამიანს, დამოუკიდებელს, მიუკერძოებელს, ეს პრაქტიკა მოგწონს ჩვენს, ამ ცვლილებას არ მოპირებთ. Tu am practic și să vă mișcă de multe bani de să se facă la Dauger Pars, tu ca tu luți mai șeit de vedere nani în sorgul am o cine. Togol mohta în viori era mai bucară, tavi smulci limona unde ai ce să facă în sorgul, am putut să spun de o altfel. Argonia era în principal la șeit solos și de gebi kenci este smagram. Tavi stava Istram politico sunt da gaiște, sunt ari prasus ghebul vaios, tavi zgat cu levaze, mă gândi zanț hadie, am orice om de aici, este român politico, sunt arcioni gaiște. Cum să parul istoric fost am cum un politic lui Tarebaș, mă gândi ar fi arcioni gaiște. Rațul că meti azri în neba gatoare să ne mulda, meti interesat grupii în neba chartului, sahul dansului arcioași, mi tu pro didi alba, tu mi desmuc tii și asule bol ce a gătul leba. Is ce anați ari reglament, ci numele stres arse, vops, romelic gulis mops, sahul dansului arcioși parul obas, unda gaucundes. Da, să aflu dămțoale arcevi și de gebi unde ai fost ghia. Caruloba, uțcopsheț, proces, radrosat, șeileba, ise ikna, s-o atmos de atihma mobilizebuli, rom, s-a zugat dobam, verga igos, vin mista sabolot, să aflu dămțoale arceva schmada, vin și ikava tavi. Politicul partias, aux pas huskevloba, rom, visa sucers, hars, amișe sa hep sajarot, isa obrusta sajarot, dar îți poziția, rato da uci ram hari, an ratom ar da uci ram hari.
David Bakradze Gairoshi Kakhaimnadze ki Kanadashi Elchad dainishna mtaurobis tsardginebas prezident Makheli Sabolovat mains moatsera martveli gundis shepasebe Salome Zurabishvilma guian magram stori gadatsqetileba miigo. Prezidentul uplebamusleba aris Sakartvelos konstitutsiir gansazguli. Zalian samtsukharoa rom Sakartvelos mtaurobas dachirda am competențiis da mis chachvelis shesakhel gargoul niptebebi matshoris sakonstitutsio sarchevis formit magram ერთი რამ არის ფაქტი, კონსტიტუცია წერია ყველა კონსტიტუციური ორგანოს და ყველა კონსტიტუციური ასე თქვა თანამდებობის პირისუფლებამოსილების ფარგლების შესახებ და ეს არ არის ინტერპრეტაციის საშუალება და ინტერპრეტაციის საშუალების პროცესად არ იძლევა ეს ყველაფერი. Არის კონკრეტული კომპეტენცია და ამ კომპეტენციის ფარგლებში პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს ხელი მთავრობის მიერ წარდგენილ კონკრეტულ კანდიდატურას და ასეც მოიქცა. Და ჩვენი ოპონენტები ახლა ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში კანონიერ ქმედებას კანონიერ ქმედებას, რომელიც მისი კომპეტენციის ფარგლებში პრეზიდენტმა უნდა განახორციელოს, არ ქმნის მძევლობას. აი ამაში ამ თემპერატურაში საკითხი გადაწყდა, გადაწყდა მართებულად, სწორი გადაწყვეტილებაა მიღებული და რა საკვირველია, ეს გადაწყვეტილება ცოტა ადრე რო ყოფილიყო მიღებული, უკეთესი იყო და წარდგინებასთან დაკავშირებით რა საკვირველია, წარდგინება იყო მაშინ, როდესაც ამაზე მთავრობის ადმინისტრაციამ ისაუბრა. Magram kargia rom es sakitchi sabolot saerto shetakhmebit dasulda. Sakonstitutsio sasamartloshi sarcheli ar aris shetanili da es ar aris prezidentis tsinaamdek shetanili sarcheli, rogoc ara ertkhel ganmartet, es aris autsilebloba imisa rom sakonstitutsio sasamartlom stori dasqna gaaketos imastan dakavshirebit tu konstitutsiit რა უფლება მოსილებას ფლობს პრეზიდენტი. Თუ კი არ არის კონსტიტუციით გაწერილი, რომ პრეზიდენტმა აუცილებლად უნდა მოაწეროს ხელი იმ შეთავაზებას, თქვა დიპლომატის დანიშნაზე, რომელიც წარუდგენს მთავრობა, ამ შემთხვევაში არ უნდა წარმოიშვას არანაირი გაუგებრობა. ქართული ეცნება ბოჭავს, უნდათ რომ პრეზიდენტი ავდოთ შინაპატიმრობაში. Discursii antidasaluri rea ca aux, am sari ziarăs națiile obrivat, rogor ceas. Sura bișuri de ucem neatrom, audet, ceacătile. Am tot ca muțca bulia campania, ca muțca bulia sa constituție, sarceli, da o problemă, se lebe pe stau baze. Cartul ăți neva sunda, prezident, cam o în ostrogor spaximile, vrea să-ți gauza unia, dar taus, peceți. Tavisează de poziția, acolo, să-mi se pătrăși. Yorks da vamaqopim tsulirit rats sakartvelosa da gairo sakmeshi shevidan. Saugatezos vusuleb David Bakradzes, romelits chemshemdeg ampostz daigaveps. Moutmelat veli chems momdevno misias Otavashi sadats chemi dzvirpasi da dzveli megobris Elchi Khataradzis sakmes gavagrzeleb. Sakartvelosa da Kanadis megobrobisa da tanamshomlobistvis. Parlamentul პირველი ვიცე-სპიკერი გაეროს გენერალური მდივნის თანაშემწეს შეხვდა მხარეებმა რეგიონში შექმნილ ვითარებასა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობაზე იმსჯელეს. Შეხვედრა შედგა გაეროს გენერალური მდივნის თანაშემწესთან სამშვიდობო ოპერაციების და პოლიტიკურ საკითხებში. ვისაუბრეთ ზოგადად რეგიონში შექმნილ ვითარებაზე, პროცესებზე, რომელიც რეგიონში ვითარდება და ოკუპირებულ ტერიტორიებზე დღეს არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით გაუზიარეთ ერთმანეთს მოსაზრებები იმ ინფორმაციების გარშემო, რომელიც გააჩნია გაეროს და ასევე გააჩნია ჩვენ მხარეს, თუ რა მდგომარეობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე რუსეთის ინტერესებიდან გამომდინარე. Statisticii eronului samsahuri sunt inasare și apasă pe teoria ta socialurit, list ivli și inasare și asta va mi speria ta și dar evit economic urma zărdam, scram tel șuid mi-a tet procent mi-a tia mi-a din areț list ivli și uid tu sa și olu mačo nevelek, atim tel li sami mi-a tet di procent et gani sa zuram. Teoria ta socialurit, list ivli și inasare și asta va mi speria ta și dar evit, sa cartuloz economica ga izărda, scram tel li șuid mi-a tet di procent it, achidan ga om din are, teoria ta socialurit, list შვიდი თვის საშუალო მაჩვენებელი გახლავთ 10.3%. სინატრის შესაბამის პერიოდთან შედარებით დიდი ტენდენციები შეინიშნებოდა ტრანსპორტისა და დასაწყობების, მშენებლობის, ინფორმაციისა და კომუნიკაციის, ასევე საავტომობილო მრეწველობის, სასტუმროების და რესტორნების სექტორებში. ურთულეს
geopolitikur vitarebashi, romelis shekhnilia bolo tveebis ganmavlobashi regionshi, sakartvelo inarchunes ganzakutrebul mdgradobas gare shokebisa da gamotsoebis tsinashe. Sektorebis rats shekhba, kvavats liderobs eksporti, rats zalian sasiharulo, 40%-ze metit aris ivlisis მაჩვენებლები ექსპორტის მიმართულებით გაზრდილი, ასევე გაზრდილი ადგილობრივი ექსპორტის მაჩვენებელი 23%-ის ოდენობით. ტურიზმის აღდგენის ტენდენციები ძალიან მნიშვნელოვანია და შეადგინა 23% 2019 წლის მაჩვენებლებთან შედარებით. საქართველო თავის თანამდებრული ეკონომიკური პოლიტიკით ხელს უწყობს მაღალი ეკონომიკური ზრდების შენარჩუნებას, რაც რა თქმა უნდა აისახება კეთილდღეობის გაუმჯობესებაში, აისახება უმუშევრობის დაძლევისა და დასაქმების მაჩვენებლების გაუმჯობესებაში. Საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი პრაღაში მიმდინარე ევროკავშირის არაფორმალურ მინისტერიალზე ორმხრივ შეხვედრებს ევროპელ პარტნიორებთან მართავს. შეხვედრა დაგეგმილია უკრაინელ კოლეგა დმიტრო კულებასთანაც არაფორმალურ მინისტერიალში მონაწილეობის მისაღებად სამი ასოცირებული ქვეყანა უკრაინა, მოლდოვა და საქართველო მიიწვიეს. Mesmis rom საერთო ევროპული პოზიცია უნდა მოძებნოთ, რადგან არ არსებობს თანხმობა ტურისტული ვიზების სრულად აკრძალვაზე. Მაგრამ ფიქრობ, ძალიან ახლოს ვართ იმ გზის მოძებნასთან, როგორ გაუგზავნოთ ძლიერი სიგნალი მოსკოვსა და რუსულ ელიტას, რადგან ნებისმიერ მოქალაქეს ევროპაში ტურისტად მოგზაურობა არ შეუძლია. Ეს არის რუსული ელიტა და მათ უნდა გაიგონ და უნდა გავიგოთ ჩრდილოეთ ბალტიის სახელმწიფოების პრაქტიკული პრობლემა, რომელთა საზღვრები გადატვირთულია მოძრაობით. Ეს მათთვის უსაფრთხოების საკითხია. Დარწმუნებული ვარ, რომ გამოსავალს ვიპოვით. Მხოლოდ სავიზო მოსაკრებლის გაზრდა საკმარისი არ არის. Კარგი იდეაა, მაგრამ არასაკმარისი. Სავიზო შეთანხმება დაფუძნებულია იმაზე, რომ ჩვენ გვექნება კარგი ურთიერთობა. ჩვენ გსურს კარგი ურთიერთობა, მაგრამ ეს არ სურს რუსეთს. როგორც ადრე აღვნიშნე, ჩვენ ვეძებთ გზას, როგორ შევამციროთ ვიზების გაცემის რიცხვი. ომია, შეხედეთ რა ხდება უკრაინაში, შეხედეთ რა სწრება რუსეთი უკრაინაში. ამავე დროს რუსი ტურისტები ჩამოდიან ჩვენს კურორტებზე სპას მისაღებად, სიამოვნებისთვის. Ara ეს არ არის ის, რაც ჩვენ უნდა დავუშვათ. რაც ნამდვილად გვჭირდება, ეს არის გადაწყვეტილების მიღება ვიზების გაცემის საკითხთან დაკავშირებით. ეს ის თემაა, რომელზეც ბევრი იდეა გვაქვს, მაგრამ იმედი მაქვს, სულ მცირე ნაბიჯს წინ გადავდგამთ. ლატვია ყოველთვის მხარს უჭერს ვიზების აკრძალვას და ეს ინიციატივა ჯერ კიდევ 6 თვის წინ წამოაყენეთ. მჯერა, რომ ეს უსაფრთხოების საკითხია, რუსეთის სანქციების გაგრძელებაა და საერთო არაფერი აქვს კოლექტიურ დასჯასთან. ვფიქრობ, ეს უბრალოდ ძალიან კაფიო გზავნილია რუსეთის მოქალაქეებისთვის, რომ როდესაც უკრაინელები იხოცებიან, მათ ევროპაში ჩასვლას არ მიესალმებიან და სერიოზულად ვერ მივიღებ არგუმენტს, რომ ევროპაში სტუმრობის შემდეგ რუსები მოისურვებენ საკუთარ ქვეყანაში ბევრი რამის შეცვლას. წლებია ასეთი ტურისტული ვიზები გვაქვს. ვფიქრობ, კოლეგები გაიზიარებენ ჩვენს უსაფრთხოების და პოლიტიკურ შეშფოთებას. მე მომხრევა, რომ არ მივცეთ ადამიანებს შემოსვლის უფლება, რომლებსაც აქვთ ტურისტული ვიზა. ვფიქრობ, ჩვენ შევეხებით კანონიერ და ტექნიკურ საკითხებს, რომელიც დაკავშირებულია და მხედველობა შემისაღების შენგენის კანონი. ეროვნული უსაფრთხოების კონსენსუსი. Კიდევ განმეორდები დისკუსიებისთვის ღია ვართ. Ამ ფორმატში უკვე 11 წელია ვარ და არ მახსენდება ევროკავშირის ერთი შეხვედრით მიიღოს გადაწყვეტილება. Მაგრამ თუ გარკვეულ გზამკვლევს შევიმუშავებთ, ეს უკვე საფუძველი იქნება სასიკეთო შედეგების. Მინდა შეგახსენოთ, რომ სწორედ ტურისტული ვიზებით შემოსულმა ადამიანებმა აქ ჩეხეთში ააფეთქეს ქარხნები. პასუხისგებლები არიან სოლსბერიზე, სკრიპალების მოწამვლა. Მინდა შეგახსენოთ რამდენიმე მკვლელობა. ეს ის ფაქტებია, რომელიც ომამდე მოხდა. ომის შემდეგ ჩვენ საფრთხოების გაზრდილ რისკებს ხედავთ. ფინეთი 1 სექტემბრიდან შეამცირებს და ლიმიტირებულს გახდის ტურისტულ ვიზებს რუსეთის მოქალაქეებისთვის. ჩემს კოლეგებს შევთავაზებ იმავეს, რადგან მნიშვნელოვანია ვაჩვენოთ, როდესაც უკრაინელები იტანჯებიან, ნორმალური ტურიზმი არ უნდა გაგრძელდეს. ეს როგორც წესი დაკავშირებულია ბიზნესთანაც, მაგრამ ჩვენ უნდა შემოვიღოთ შემზღუდავი ზომები ტურისტულ ვიზებს. ეს საკითხი ძალიან ბევრმა ქვეყანამ წამოწია, რომელსაც რუსეთთან საერთო საზღვარი აქვს. მათ შორის იყო ფინეთი, რომელმაც სტანდარტული ტურისტული ვიზების გაცემა რუსებისთვის 10%-ზე დაიყვანა. ჩვენ კანონმორჩილი საზოგადოება ვართ და მნიშვნელოვანია, რომ ყველაფერი კანონმდებლობის საფუძველზე გავაკეთოთ. შენგენის ვიზების ნაწილი უკვე გაცემულია. ახლა ვდგავართ ახალი ვიზების გაცემის პროცესის გავლენის წინაშე. ვიცით, რომ ზოგიერთმა ქვეყანამ უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე შესაძლოა კიდევ უფრო მკაცრი გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ ვფიქრობ, უფრო ეფექტური იქნება, თუ 27 წევრი ქვეყანა საერთო გადაწყვეტილებას მივიღებთ. მაგიდაზე განსახი
საქართველოს დევს ყველა მნიშვნელოვანი საკითხი. როგორ შეგვიძლია უფრო მეტი იარაღის მიწოდება? სანქციები და რა საკურველია ვიმშელებთ, როგორ შევამციროთ რუსი ტურისტების რაოდენობა ევროპაში? ადრე არაერთხელ გვითქვამს, რომ ხალხთა შორისი კონტაქტები მნიშვნელოვანია. ახლა ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც მდიდარი რუსები ევროპაში ჩამოდიან საშოპინგოდ და ვფიქრობ, ეს არ არის კარგი იდეა. ეს არ არის ხალხთა შორისი კონფლიქტის კატეგორია და ასეთი ტიპის ვიზების შემცირებას ჩვენთვის აქვს აზრი. ამ საკითხზე ერთობა ძალიან მნიშვნელოვანია და მშელობის შემდეგ ეს ერთად უნდა გავაკეთოთ როგორც ევროკავშირი. ბორჯომში მე-12 დღეა ხანძარსებრძვიან ღიაკერები აღარ არის და მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები პროცესში. ცოცხალ ძალასთან ერთად ჩართულია ავიაციაც. ილია დარჩიაშვილი უკრაინელ და მოლდოველ კოლეგებთან ერთად ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყნის ჩეხეთის მიწვევით ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების არაფორმალურ შეხვედრაში მიიღებს მონაწილეობას. მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნულ ფორმატში სამ ქვეყანას ექნება შესაძლებლობა წარმოაჩინოს საკუთარი ხედვები აღმოსავლეთ პარტნიორობის, ასე ვთქვათ, მომავალთან დაკავშირებით, რომელსაც სადაც იქნება დისკუსია საგარეო საქმეთა მინისტრებთან. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ თავად მოწვევის ფაქტი სამი ქვეყნის ამ ფორმატში განსაკუთრებულად უსვავს ხაზს იმას, რომ ევროკავშირისთვის აღმოსავლეთ პარტნიორობას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა და უფრო მეტიც, აღმოსავლეთ პარტნიორობის სამი ქვეყანა, საქართველო, უკრაინა და მოლდოვა არიან ის ქვეყნები, რომელთან ერთადაც მათ უნდა განიხილოთ მომავალი მათი ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა, ინტეგრაციის, ასე ვთქვათ, ტემპი და ჩვენ მოხარული ვართ, რომ ამ ფორმატში გვექნება შესაძლებლობა წარმოაჩინოთ ჩვენი ხედვა, ის სამუშაო და ის აქტიობები, რომელიც საქართველო უკვე ჩაატარა ამ მიმართულებით და ჩვენ გაუზიარებთ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, ჩვენს მოლოდინებს, ჩვენს ხედვებს. რუსეთის უშიშროების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე დიმიტრი მედვედევი აცხადებს, რომ შენგენის ვიზების გაცემის აკრძალვაზე საუბარი აჩვენებს, თუ როგორ ექცევა ევროპა რუსეთის მოქალაქეებს. ევროპელმა უფროსებმა ტვინი წაიღეს რუსოფობიური კრიახით შენგენის ვიზების გაცემის აკრძალვის შესახებ და ეს სწრაფად აკრძალონ. ამით კიდევ ერთხელ გამოავლენენ თავიანთ ნამდვილ სახეს და ნაკლებად მოაცდენენ რუსეთსა და მის მოქალაქეებს სპეციალური სამხედრო ოპერაციისგან ტყუილებითა და ბოდვებით, წერს მედვედევი. ევროკომისიის პრეზიდენტის განცხადებით, ევროკავშირს ბუნებრივი აირის საცავები 80%-ით შევსებული აქვს. ურსულა ფონ დერ ლაიენის თქმით, ამ მაჩვენებლით ევროკავშირმა დასახული გეგმა ორი თვით ადრე შეასრულა. 80%-ით საცავების შევსებას ბრიუსელი ნოემბრამდე გეგმავდა. ხარკოვში სარაკეტო დარტყმის შედეგად 5 ადამიანი გარდაიცვალა, არიან დაშავებულებიც. უკრაინული ძალები კი დროებით ოკუპირებულ ხერსონში კონტრშეტევაზე გადავიდნენ, თუმცა კიევი ოპერაციის დეტალებს არ ასაჯაროებს. ფანჯარასთან ვიდექი, როდესაც ძლიერი აფეთქების ხმა გაისმა. დავიბენი, შოკში ვიყავი. პირველს მეორე აფეთქება მოჰყვა და ტალღამ ოთახში მომისროლა. დავეცი და ფეხი დავიზიანე. ჩვენი სახელმწიფო შეიარაღებული ძალები, დაზვერვის სამსახური ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ყველა რუსმა სამხედრო მიგზნოს უკრაინული პასუხის საშინელ ტერორზე, რომელიც რუსეთმა ჩვენს მიწაზე მოიტანა. უკრაინის დროებით ოკუპირებული ტერიტორიებზე ყინიბიდან ხარკოვამდე რუსულ ჯარს არ ექნება უსაფრთხო ბაზები და მშვიდი ადგილები. ჩვენი დავცველები გაანადგურებენ ოკუპანტების ყველა საწყობსა და შტაბს, მათ ტექნიკას. არ აქვს მნიშვნელობა, სად იქნებიან ისინი, სევასტოპოლში თუ ლუგანსკში. ეს უკრაინული მიწაა. დამპყრობლებს კი მხოლოდ ორი შანსი აქვთ: გაიქცნენ ან დაგვნებდნენ. ჩვენ მათ სხვა არჩევანს არ უტოვებთ. კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ყინიბში მცხოვრებ ჩვენს მოქალაქეებს, რაც შეიძლება შორს იყავით რუსული სამხედრო ობიექტებისგან. არ დარჩეთ რუსულ ბაზებთან და სამხედრო აეროპორტებთან ახლოს და მიაწოდეთ უკრაინის სპეცსამსახურებს ინფორმაცია ოკუპანტების შესახებ, რათა უფრო სწრაფად მოხდეს ყირიმის გათავისუფლება. ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური უკრაინის სახელმწიფო საბაჟო სამსახურის მებაჟე ოფიცრების შვილებს მასპინძლობს უკრაინელი ბავშვების საქართველოში დასვენების პროგრამა შემოსავლების სამსახურის ჩართულობით და უკრაინის სახელმწიფო საბაჟო სამსახურთან თანამშრომლობით განხორციელდა. ბავშვები უკვე იმყოფებოდნენ თაცმინდის პარკში, ასევე ასტრა პარკში და მონაწილეობა მიიღეს რბოლაში. ვანიზების ფარგლებში ჩვენ მასტუმრებმა უკვე მოინახულეს მთაწმინდის პარკი, ეწვივნენ ასტრა პარკს, სადაც მონაწილეობა მიიღეს რბოლაში, ასევე მოინახულეს თბილისში არსებული სხვადასხვა ბავშვთა გასართობი ცენტრები და მცხეთის ისტორიული ძეგლები. ძალიან მომწონს საქართველო და ძალიან მიხარია, რომ აქ ვიმყოფები ჩემს მეგობრებთან ერთად. გუშინ ვიყავით მთაწმინდის პარკში და სხვადასხვა ატრაქციონზე კარგად გავერთეთ. ასევე ვიყავით აკვაპარკში, სადაც გავმართეთ სასრიალო ტურნირი. ძალიან მომეწონა მცხეთა. იქ ტაძარში ვნახე
სამახეთ ულამაზესი ხატები არასოდეს დამავიწყდება მსგავსი სილამაზე. მოხარული ვართ რომ ვიმყოფებით საქართველოში ძალიან დიდი მადლობა უაღრესად თბილი მიღებისთვის. ბავშვებს ძალიან დატვირთული პროგრამა აქვთ. ვიყავით სხვადასხვა გასართობ ცენტრებში. ასევე დავათვალიერეთ ძველი ქალაქი მცხეთა და პატარებმა თვითონ ამოავლეს უგემრიელესი ქართული ტრადიციული ჩურჩხელები. ეს პროცესი მათთვის ძალიან სახალისო აღმოჩნდა. Pedagogtă de mițnierte, tavisupali, propcaușiri, talinci, hismeri, ritmi, martoscanți, adevași, țări, și romiti, fel și crule, bișet, vede că anonismul tronepset în am de gebe propcaușire, bi, talinci, hismeri, procese, șecere, bisken, mulțode, pedagogtă de mițnierte, tavisupali, propcaușiri, spismul, rebeli, amerismul, să zreba romelit, ștate, bișem, țire, bisharci, de bauștă, pe biseda, swapi, robe, biscaun, jobu, se văzbuli, smops, organizație, și gan, mart, avendrom, vom să hure personalis, raudenoba, canonic, tansa, zvolia, bauștă, raudenoba, tana, pardobis, principit, bagabis, თანამშრომლები კი აქციებს აანონსებენ. Თავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსმა კახეთის ახალი რწმუნებული გიორგი ალადაშვილი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს წარუდგინა კახეთის ახალი სახელმწიფო რწმუნებული პროფესიით სამართალმცოდნეა გიორგი ალადაშვილს განათლება მიღებული აქვს როგორც ევროპაში, ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, მათ შორის მას მაგისტრის აკადემიური ხარისხი მიღებული აქვს ჰარვარდის უნივერსიტეტში. გიორგი ალადაშვილი სხვადასხვა მაღალ თანამდებობას იკავებდა შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. Mohta Georgis Sardena, Kahetis Regionis, Municipalitetis Henzoan Eleptan, Sagrebulos Tausdomare Eleptan, Sahel Sports Munebula, Danishunam de Georgi Aladashvili, Ushaobda, Kahetis Regionis, Policis Departamentis Uprosat, Shesabamisad, Igi Gatuc Nobirebulia, Tuteuli Municipalitetis Gamotsovepši, Kepis Didi Vasuhis Gebluba, Davikao, Sahel Sports Munebulis, Pozicija Kahetis Regionši, Agnishnuli Regioni, Kepis Utshuararis, წარმოშობით სიღნაღის მუნიციპალიტეტიდან გახლავართ და წლების განმავლობაში მუშაობდი კახეთის რეგიონში. 91 წლის ასაკში მიხეილ გორბაჩოვი გარდაიცვალა. ინფორმაციას რუსული მედია არცელებს. გარდაიცვალების მიზეზი მძიმე ავადმყოფობა გახდა გორბაჩოვის საბჭოთა კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის ბოლო გენერალური მდივანი და უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმის ბოლო თავმჯდომარე იყო. ის იყო საბჭოთა კავშირის პირველი და უკანასკნელი პრეზიდენტიც. Ქრისტალბეთ ეროვნული საფეხბურთო ლიგის 24 ტური ერთი შეხვედრით დაიწყო თემთის ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე. გორის დილამ საბურთალოს უმასპინძლა და მეტოქე 3-0 დაამარცხა. ამ გამარჯვებით დილამ ჩემპიონატში 5 მატჩიანი მოუგებელი სერია შეწყვიტა. Პირველი ბურთის გატანის შემდეგ თავდაჯერებულობა მოგვემატა. დაწინაურებას წინა რამდენიმე შეხვედრაშიც ვახერხებდით, მაგრამ უპირატესობის შენარჩუნება გვიჭირდა. ამჯერად ყურადღება აღარ მოვადუნეთ და ფაქტის სახეზეა. ზედიზედ 4 წაგების შემდეგ გამარჯვება ყოველთვის სასიხარულოა. ყველაფერში გვაჯობა მოწინააღმდეგემ და დამსახურებულ გამარჯვებას ვულოცავ. რავიც მეც ვერაფერს ვერ დავამატებ ამ თამაშზე. Eurobasketის დაწყებამდე ერთი დღე რჩება. თბილისი კალათბურთში კონტინენტის პირველობას ისტორიაში პირველად უმასპინძლებს. ახალ თბილისი არენაზე საქართველოს ეროვნული ნაკრები პირველ შეხვედრას ხვალ 21 საათზე ბელგიის წინააღმდეგ ჩაატარებს. Არის ყველაზე დიდი და მასშტაბური ღონისძიება სპორტული და ძალიან გვიხარია რომ ეს არის კალათბურთი. Ძალიან კაი გუნდები ჩამოვიდა და ეს პირველად ხდება საქართველოში ეს დიდი მასშტაბური ფალზონა, სად იქნება სათამაშო ფორმების გაყიდვა, მაისურების გაყიდვა, საჭმელი, შეუძლიათ რიყეზე ნახონ თამაშები და მაგ ყველაზე მნიშვნელოვანი არის დარბაზი, ეხლაც მიმდინარეობს ბოლო. Უკვე აი პატარა დეტალები დაგჭირდა, ხვალ უკვე 9 საათზე იმედია ყველაფერი რიგზე იქნება და ბიჭები მაქსიმალურად ითამაშებენ და მოვიგებს თამაშს. ექვსიან ძალისხმევის შემდეგ საბოლოოდ გავდივარ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურისკენ. ამის შესახებ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს დირექტორმა რაფაელ გროსმა განაცხადა. მისივე თქმით, სააგენტოს ექსპერტები ატომური ელექტროსადგურის ტერიტორიაზე რამდენიმე დღის განმავლობაში იქნებიან ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელის განმარტებით. ყველაზე მნიშვნელოვანია ადგილზე ინფორმაციის შეგროვება, ელექტროსადგურის თანამშრომლებთან გასაუბრება და ვითარების დასტაბილურებაში მათთვის დახმარების გაწევა. 6 თვიანი ძალისხმევის შემდეგ დღეს საბოლოოდ გავდივართ ატომური ელექტროსადგურისკენ. Როგორც იცით, გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი მისია, რომ შევაფასოთ ადგილზე არსებული რეალური სიტუაცია და დავეხმაროთ სიტუაციის სტაბილიზებაში, როგორც შეგვიძლია. Იქ რამდენიმე დღეს გავატარებთ, შემდეგ კი მოხსენებას მოვამზადებთ. Ძალიან კომპლექსურია ეს ოპერაციები. რუსულმა კომპანია Gazprom-მა ჩრდილოეთის ნაკად ერთით ევროპას გაზის მიწოდება მთლიანად შეუჩერა. Ინფორმაციას Deutsche Welle ავრცელებს. Gazprom-ში ამბობენ, რომ მილსადენზე შეზღუდვა საერთოდ
სამონტო სამუშაოების გამო დაწესდა პროფილაქტიკური სამუშაოები სამი დღით უნდა გაგრძელდეს ჩრდილოეთის ნაკადერთის მილსადენით გაზის მიწოდება სრულადაა შეწყვეტილი კომპრესორის ბლოკში გეგმიური სარემონტო სამუშაოები იწყება ნათქვამია გაზპრომის განცხადებაში Saia საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ სენაკის საკრებულოს უფლება მოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით დავას იწყებს, როგორც აიაში აცხადებენ უახლოეს დღეებში გეგმავენ მიმართონ თბილისის საქალაქო სასამართლო საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ. რაც ტოვებს იმის მოხდეს შესაბამისად. Ჩვენ ვიწყებთ სამართლებრივ დავას საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ. სენაკის საკრებულო არ შეკრებილა 2021 წლის დეკემბრის, 17 დეკემბრის შემდეგ და 6 თვეზე მეტია, ზედიზედ 6 თვეზე მეტია ის არ შეკრებილა. Რაც არის რა თქმა უნდა მისი უფლებამოსილების შეწყვეტის საფუძველი ცესკოს გადაწყვეტილებით 12 აგვისტოს გადაწყვეტილებით დაინიშნა შუალედური არჩევნები მხოლოდ ერთ სამაჟორიტარო ოლქში რაც რა თქმა უნდა არ არის წორი და მთლიანი კონტექსტის შეფასების და შესაბამისად უნდა დანიშნულიყო არა შუალედური არჩევნები, არამედ რიგარეში არჩევნები მთლიანად სენაკის მუნიციპალიტეტში. ეს სრულიად თავიდან არიდებული იქნებოდა იმ შემთხვევაში, თუ მთავრობა მიყვებოდა თავის და დაისავდა თავის იმპერატივს, შეასრულებდა იმპერატულ ვალდებულებას და კანონის შესაბამისად დანიშნავდა დაშლიდა ასე ვთქვათ საკრებულოს და შემდეგ უკვე დაინიშნებოდა ახალი არჩევნები. თუმცა ეს არ მოხდა, ამიტომაც დღეს შეხედოთ აქ და ვაცხადებთ რომ მთავრობამ უნდა აიღოს პასუხისგებლობა და განახორციელოს ის მოქმედება და უარი თქოს მოქმედებაზე და საბოლოო ჯამში მიიღოს გადაწყვეტილება რომ უფუნქციო საკრებულო სენაკის საკრებულო არასტანდარტული ვაშლის რეალიზაციის ხელშეწყობის მიზნით ქალაქ გორში საკოორდინაციო შტაბი გაიხსნა აღნიშნული შესახებ ინფორმაციას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ავრცელებს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ შამუგიამ საკოორდინაციო შტაბში სამუშაო შეხვედრა გამართა და არასტანდარტული ვაშლის მოსავლის რეალიზაციის ხელშეწყობის პროგრამის მნიშვნელობაზე ისაუბრა შეხვედრას. შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებული მიხეილ ჩაყულაშვილი გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ხანიშვილი გორის მერი ვლადიმერ ხინჩეკაშვილი გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე დავით რაზმაძე სოფლის განვითარების სააგენტოს დირექტორი ილია თამარაშვილი და ვაშლის გადამამუშავებელი საწარმოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ოსმალების სექტორს და არასტანდარტული ვაშლის ჩაბარების შემთხვევაში იმ საწარმოებს რომლებიც გადაიხდიან 1 კილოგრამზე არანაკლებ 24 თეთრს ჩვენ 10 თეთრის ოდენობით დავეხმარებით. Ცალს ველოდებით უხმოსავალს და ახლობით 120,000 ტონის ფარგლებში, საიდანაც სავარაუდოდ 40-დან 50,000 ტონამდე არასტანდარტული ვაშლის გადამუშავება მოხდება. საკოორდინაციო შტაბი, რომელიც უზრუნველყოფს არასტანდარტული ვაშლის ორგანიზებულ ჩაბარებას, როგორც მოხსენებათ, საქართველოს მთავრობამ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც სუბსიდირებას მოახდენს. ესპანეთის ცენტრალურ ნაწილში ისევ ხანძარია მიზეზი ჰაერის მაღალი ტემპერატურა. ბასეტეში გაჩენილი ხანძრის ჩასაფრობათასობით მეხანძრე მაშველი მუშაობს ოპერაციაში მონაწილეობს ვერტმფრენიც. მისისიპის შტატის ქალაქ ჯექსონში სასმელი წყლის კრიზისია წყალდიდობამ ქალაქის წყალმომარაგების მთავარი სისტემა დააზიანა შედეგად უწყლოდ დარჩა 180,000 ადამიანი შტატში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული დაიხურა სკოლები და კომერციული დაწესებულებები მოსახლეობა სასმელი წყლის მისაღებად გრძელ რიგში დგას ქალაქ ჯექსონის მერი კრიზისის აღმოფხვრის ვადებს ვერ ასახელებს.